მოგესალმები. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე. ორქიდეებისა და არა მხოლოდ, არამედ ფლორის, ფაუნის მოყვარულების არხი. მე ხათერინა, იგივე ხათუნა. ეხლა ვიმყოფები მინი ექსპედიციაში და ძალიან კარგი ამბავი მაქვს მე მგონი. მე მგონი მაქვს შესანიშნავი ამბავი და ამას ჩვენ ყველა ერთად გავიგებთ. აი ასე მოცალეობის ჟამს შემოვედი ამ პარკში, უბრალოდ რომ შემეგრძნო ჩვენი ქვეყნის ბუნების სილამაზე და რაც რო გადის ამაში კიდევ უფრო მეტად ვრწმუნდები და სრულიად შემთხვევით გადავაწყდი ძალიან კარგ რამეს. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ეს არის მორიგი ვიდეო ვიდეოთა სერიიდან საქართველოს ორქიდეები. არ ვიყავი დარწმუნებული, რომ ასე მალე მომიწევდა მეორე ვიდეოს გადაღება და ვარ ძალიან ბედნიერი და მიხარია და მინდა ეს სიხარული გაგიზიაროთ. და ასე ბილი გზა სიარულის დროს ერთ-ერთ მოულოდნელ სტუმარს გადავაწყდი. მე მისი შემეშინდა მას ჩემი და უკვე როდესაც ფრთხილად ვიყურებოდი ფეხებ ქვეშ, რომ შემთხვევით არ დამედგა ფეხი გველისათვის, აი ეს უმშვენიერესი არსება ვიპოვე და გულმა მიგრძნო. ეს ის არის. დიახ, ჩემო მეგობრებო, ეს არის კიდევ ერთი ორქიდეა, რომელიც უკვე აი აქ ჩვენთან ხარობს. უცნობი, თითქმის უცნობი საქართველოსთვის, მაგრამ ნაცნობი მსოფლიოსათვის. ვეძებე ცნობარებში და ვიპოვე. ამ ორქიდეის დასახელების პოვნა აღმოჩნდა რთული. ჯერ ერთი უნდა დამემტკიცებინა, რომ მართლა ორქიდეა და აი შეგრძნებების დონეზე არ დარჩენილიყავი, რადგან როდესაც დავინახე, მე ვიგრძენი, რომ ეს არის ორქიდეა. და მეორე, ერთი ხო უნდა დამემტკიცებინა, რომ არის ორქიდეა და მეორე უნდა მომეძებნა მისი დასახელება. საკმაოდ რთული იყო და დამეხმარა რა, როდესაც მე ვიპოვე ეს მცენარე, აი ესე გავშალე მისი ყვავილი, ძალიან პატარა ზომისაა, აი ესე. მე მგონი ჩანს. გავს თავისი ფორმით ციმბიდიუმს. და Google-ის საძიებო სისტემაში ზუსტად ასე ავკრიფე, პატარა ციმბიდიუმი, ინგლისურად tiny cymbidium და ამომიყარა სხვადასხვა დასახელებებით სხვადასხვა ორქიდეები და ვიზუალურად ყველაზე მეტად ეს ორქიდეა გავდა. Cephalanthera, ან Cephalanthera არის ასეთი ორქიდეები, თეთრი ჰელებორინა. არ არის გამორიცხული, რომ მე ახლა ამ ყველაფერს შეცდომით ვიძახი, როგორც ამოვიკითხე, მაგრამ ნახე რომ კი. მეგობრებო, ნამდვილად ეს არის ორქიდეა, არ მიღალატა ინტუიციამ და ეს ორქიდეა იზრდება აგერ აქ, თბილისის გარეუბანში. აი ესეთი ფორმისაა ეს პატარა ორქიდეა და მის გასაცნობად ალბათ ჯობია, რომ მოვიშველიო ისევ და ისევ slideshow, რადგან როგორც გითხარით, მსოფლიოსათვის ეს ორქიდეა ცნობილია და არის საკმაოდ ბევრი გამოსახულება და მოგაცდით ზოგად ინფორმაციას ამ ორქიდეის შესახებ. გადავედით slideshow-ზე და სანამ დავიწყებდეთ Cephalantherase უფრო დეტალური ინფორმაციის გაზიარებას, თხოვნა გამოიწერეთ ეს არხი. ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ არის საჭირო სიტყვა subscribe-ზე დაჭერა. ხოლო ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ, ეს იმას ნიშნავს, რომ არხი გამოწერილია და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ მიიღებთ შეტყობინებას სხვა და სხვა ვიდეოების შესახებ, რომელიც აიტვირთება ამ არხზე. მაშასე Cephalanthera. საინტერესო ამბავი არის ის, რომ რა თქმა უნდა ძალიან გამეხარდა, როდესაც ეს ორქიდე აღმოვაჩინე და ვიდრე თავი მოვაბი და ჩავწერე ვიდეო და დავამონტაჟე, კიდევ უფრო სასიხარულო ამბავი შეგვემთხვა. თემა არის ის, რომ Cephalantheras ორი სხვადასხვა შემთხვევა დაფიქსირდა საქართველოში. აღმოსავლეთ საქართველოში დაფიქსირდა თეთრი ჰელებორინა, ხოლო დასავლეთ საქართველოში დაფიქსირდა წითელი ჰელებორინა. ანუ ჩვენ დღეს გვექნება საუბარი Cephalanthera damasoniumze და Cephalanthera rubrase. არ გაგიკვირდეთ, ასეც ხდება ხოლმე, რომ ერთი და იგივე ორქიდეა შეიძლება სხვადასხვა სახელი ჰქონდეს. ანუ ეს მცენარე ცნობილია როგორც Cephalantheras დასახელებით, ასევე ცნობილია როგორც ჰელიბორინას დასახელებით. მოკლედ, ამ ორქიდეის სამშობლო არის ფაქტიურად მთელი სოფლიო, ევროპა,
აზია, ამერიკა, მაგრამ სხვადასხვა სახეობები ბინადრობენ სხვადასხვა ქვეყნებში. რაც შეეხება კავკასიას და რაც შეეხება საქართველოს, ძალიან მწირი ინფორმაცია არის ამის შესახებ. არსებობს ესეთი ჩანაწერი, რამოდენიმე წყარო ვნახე. ერთ-ერთი იყო ძალიან საინტერესო, სადაც საუბარი იყო ისრაელის ორქიდეებზე, იქაც თურმე ბუდობს ცეფალანტერა და იქ იყო მინიშნება, რომ კი კავკასიაშიც არის ცეფალანტერა. Კიდევ უფრო საინტერესო არის, რომ ასევე ვნახე ჩანაწერი, რომ კავკასიაში არის ცეფალანტერა კავკასია, ანუ ენდემური სახეობა, მაგრამ მეტი კონკრეტიკა თუ სად შეიძლება ამ ორქიდეის ნახვა, სად იზრდება, ფაქტიურად ვეღარ მოვიძიე. მას ასე ამ ორქიდეის სამშობლო არის მთელი სოფლიო, სხვადასხვა სახეობები არსებობს და ყველაზე მაქსიმალური, რაც ვნახე, ეს იყო 25 სხვადასხვა სახეობა. დაჯგუფება ხდება ყვავილის ფორმის, ყვავილის ფერის, ფოთლის ფორმის მიხედვით. უმეტეს შემთხვევაში ასეა. ყვავილი გვხვდება თეთრი, მოკრემისფრო, მოვარდისფრო, მომენისფრო და ღიავარდისფერი და არის ყვითელი. თეთრი და, ესე რომ ვთქვა, თეთრი და მომენისფრო ცეფალანტერები გვხვდება ევროპის, მთელი ევროპის ტერიტორიაზე. ფაქტიურად ეს არის ევროპელი ორქიდეა, ხოლო რაც შეეხება ყვითელს, გვხვდება იაპონიაში, ჩინეთში, უფრო სწორად შორეულ აღმოსავლეთში. Და საინტერესოა ის, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, მაგრამ არა ევროპულ ქვეყნებში, უფრო რუსეთში და რუსეთის მოსაზღვრე დსთ-ს ქვეყნებში ცეფალანტერა შეტანილი არის წითელ წიგნში. აქედან გამომდინარე მე გამიჩნდა ინტერესი, მენახა არის თუ არა ეს ორქიდეა შეტანილი საქართველოს წითელ წიგნში. მე ჩანაწერი ვერ ვნახე, სამწუხაროდ თუ სასიხარულოდ ჯერ არ ვიცი. ამიტომ ჩემო მეგობრებო, თუ ვინმეს გაქვთ ინფორმაცია ცეფალანტერა თუ ჰელებორინას შესახებ საქართველოს ტერიტორიაზე და არის თუ არა ეს საქართველოს წითელ ნუსხაში, ძალიან დიდი მადლიერი დაგჩებით თუ დამიკომენტარებთ, იმიტომ რომ მე ვერ ვიპოვე. ლოგიკა არის ის, რომ თუ მოსაზღვრე ქვეყნებში ეს ორქიდეა შეტანილია წითელ წიგნში, საქართველოშიც უნდა იყოს, მაგრამ ვერც ერთი ჩანაწერი ქართულ ენაზე ვერ ვნახე ამ ორქიდეის შესახებ, ასე რომ არც კი ვიცი ქართულად რა ჰქვია ამ ორქიდეას. ცეფალანტერა ბალახოვანი მცენარეა, ბინადრობს ტყეებში, სადაც არის საკმაოდ კარგი განათება. მე სადაც აღმოვაჩინე, იქ არის უფრო მკვრივი ნიადაგი, ნაყარი, მაგრამ ღრმად რომ შევეცადე, მენახა როგორი ნიადაგი იყო, ფაქტიურად იყო თიხიანი ნიადაგი. თუმცა ნიადაგის შესახებ, როგორ ნიადაგში უყარ ცეფალანტერას ბუდობა, მე ინფორმაცია ვერ ვნახე. მოკლედ, ეს არის ბოლქოვანი მცენარე, იგივე რაც ტუბერი, რომელიც არის საკმაოდ ღრმად მიწაში ჩაფლული და ტუბერიდან გამოაქვს ცეფალანტერას ღერო. ყვავის მაის-ივნისში, ну, სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა ყვავილობის პერიოდი აქვს და თავისი ვეგეტაციის პერიოდში გამოსცემს საკმაოდ მძაფრ სუნს. ეს იმისათვის, რომ მოახდინოს მწერმა დამტვერვა და იმდენად ძლიერი სურნელი აქვს, რომ მწერი ფაქტურად გაბრუებული დაგორავს ციცქნა ცეფალანტერას ყვავილების ფურცლებზე. ძალიან საინტერესო დასახელება აქვს სინამდვილეში ცეფალანტერას, ბერძნული სახელია და ორი სიტყვისაგან შედგება: თავი და მტვერი. რიგ შემთხვევაში სხვადასხვა ენაზე ასეც ითარგმნება: მტვერთავა თუ თავმტვერა ორქიდეა. მოკლედ, გამოიყენება ძალიან აქტიურად თურმე მედიცინაში და განსაკუთრებით გამოიყენება აღმოსავლურ მედიცინაში. მისი ტუბერები ამუშავებენ გარკვეული წესით, მაგრამ ეს ამ ეტაპზე არ არის საინტერესო. საინტერესო ის არის, რომ როგორც მე ვთქვი, ორი სხვადასხვა სახეობა დაფიქსირდა საქართველოში: ცეფალანტერა დამასონიუმ, და არ არის გამორიცხული, რომ ეს არის ცეფალანტერა კავკასია, მრგვალი ფოთლებით და მრგვალი ყვავილის ფურცლაკებით, და ცეფალანტერა რუბრა, მომენისფრო, მოვარდისფრო, ცოტა წაგრძელებული ყვავილებით და წაგრძელებული ფოთლის ფორმით.
მოკლედ მეგობრებო, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ დაფიქსირდება სხვადასხვა შემთხვევები ამ ორქიდეის არსებობის, ანუ სამი ლოკაცია ჯერჯერობით, რომელიც ესე რომ ვთქვათ, ცეფალანტერას რუკაზე განთავსდა: თბილისი, ჭიათურა და ბორჯომ ხარაგაულის ტყეპარკი. ნახოთ, როგორ იქნება გაგრძელება. მოკლედ, ძალიან ძალიან მუხარული ვიქნები, თუ დააკომენტარებთ, ვის შეხვედრიათ ეს ორქიდეა. შეიძლება აღმოჩნდეს, რომ არც კი ვიცით, რომ სინამდვილეში ეს არის საკმაოდ საინტერესო ორქიდეა და არ არის გამორიცხული, რომ ასე შემთხვევით შევხვედრივართ ჩვენ ენდემურ სახეობასაც კი. ვარ უკიდურესად ფრთხილად და უნდა ვიყო უკიდურესად ფრთხილად, იმიტომ რომ ამ პარკში ბინადრობენ გველები და მე მქონდა პატივი შევხვედროდი მათ სამცალს. მართალია, ერთმანეთი შეგვეშინდა, მაგრამ ექსპერიმენტებს ჯობია ავარიდო თავი. აი, ეს არის მეგობრებო ის ორქიდეა, პატარა, ულამაზესი, მშვენიერი, საკმაოდ ძლიერი არომატის მქონე, ძლიერი, უძლიერესი. ეტყობა თავისი ვეგეტაციის ზენიჩია და იზიდავს მწერებს, იმიტომ რომ ვერ ვიტყვი, რომ სასიამოვნო სუნი აქვს, სასწაულად სასწაულა რომაც აფრქვევს. და რაც შეეხება ამ ორქიდეას დასახელებას ქართულად, არის თუ რა ეს ორქიდეა ცნობილი ცნობარებში, სხვადასხვა გაიდლაინებში, ამის შესახებ ყველაფერს მოვიძიებთ ინფორმაციას მე და ჩემი მეგობრები, რომლებიც უკვე პროფესიონალურად ვართ დაკავებული ამ თემით, რაც ძალიან მიხარია. და აუცილებლად შეგატყობინებ ჩემო მეგობრებო, ხოლ რაც შეეხება ჩემ მისიას, რომ წარმოვადგინო საქართველოში არსებული ორქიდეები და თუ სრულიად შემთხვევით ენდემურ სახეობას ავაწყდი, ხო ვიქნები უბედნიერესი. ამ ყველაფერს წარმოგიდგენთ და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ისეთი ლამაზი ქვეყანა გვაქვს, ისეთი ლამაზი ქვეყანა, რომ არ შეიძლება მეტი. ასე რომ დროებით ჩემო მეგობრებო, და ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.